მოგესალმებით. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ვარძიის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში გაჩენილი ხანძრის შედეგებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ისტორიკოსი ცირა მესხიშვილი. მოგესალმებით ქალბატონო ცირა, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ვარძიაში ამ სამწუხარო მოვლენის შემდეგ უკვე 10 დღე გავიდა. მოდით ნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი, თუ რა ეტაპზეა ამ დროისთვის ვარძიაში სამუშაოები და რაზე დაფიქრდნენ როგორც ეკლესიის, ასევე სახელმწიფოს შესაბამისი სტრუქტურების წარმომადგენლები ამ ხანძრის შემდეგ. ვარძიის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი 10 დღეა დაკეტილია. ხანძრის შემდეგ აქ რესტავრატორები მუშაობენ. მე-12 საუკუნის კედლის უნიკალურ მხატვრობას ჭვარტლისგან მშრალი მეთოდით ცმენდნენ. გადაუდებელ გაწმენდით სამუშაოებს ერთ თვეში დაასრულებენ. კონსერვაციაზე მუშაობას კი გაზაფხულიდან გააგრძელებენ. ამ ჩემ შემთხვევაში საკმაოდ რთული სამუშაოა, ჯერ წინასწარაც ვერ ვიტყვით შედეგს და იმას ძალიან რთული სამუშაო იქნება. სასურველი არ არის, რომ ამ კედლის მხატვრობა, სადაც ესეთი უნიკალური და ძვირფასი კედლის მხატვრობა გვაქვს, ზოგადად არაფინის სანთელი ინთებოდოს და ესე ის იყოს. ტაძარში ხანძრის გაჩენას სვეტიდან გადმოვარდნილ ანთებულ სანთელს აბრალებენ. თუმცა ხანძრის შემდეგ იმაზეც დაიწყო საუბარი, რომ ლოცვის დროს ანთებული პარაფინის შემცველი სანთლებით დროთა განმავლობაში კედლის მხატვრობას აზიანებენ. ამას სარწმუნოებრივი მნიშვნელობა აქვს და სუნთლად ამის ვაარყოფა არ შეიძლება. აუცილებელი არის სიფრთხილის დაცვა. სიფრთხილის დაცვა, რომ ეს სანთელი, რომელიც დაინთო, რომ ჩაქრა, აი იმას უნდა დაველოდოთ. ვარძიის ბერები ამბობენ, რომ სიფრთხილეს აქამდე ციცავდნენ, თუმცა პარაფინის შემცველი სანთლების ანთებას მრევლს არ უშლიდნენ. წირვალოცვისაც კი თაფლის სანთლებს იყენებდნენ, თუმცა ახლა ფიქრობენ, რომ ტაძრის გახსნის შემდეგ ამ წესის გადახედვა მოუწევთ. სანთელი დაინთება, რა თქმა უნდა, ვთქვათ, ჩვენ მივაქცეთ ყურადღებას, რომ ისეთი სანთელი დაინთოს, რომელიც ნაკლებ ზიანს მიაყენებს ფრესკებს, რადგან ვარძია განსაკუთრებული ძეგლია, განსაკუთრებულად რთულად ნიავდება, იმიტომ რომ გამოქვაბულში არის. ამაზე სპეციალისტებთან ერთად ვიმსჯელებთ ჩვენ. ტაძარში ხანძარი 1 ნოემბერს ღამით გაჩნდა, რის გამოც უნიკალური მხატვრობა, მათ შორის თამარისა და გიორგი მესამის ფრესკები ჭვარტლით დაიფარა. მომხდარზე ძიება გაუფრთხილებლობით დაზიანების ფაქტზე მიმდინარეობს. დაუბრუნდება თუ არა კედლის მხატვრობა ხანძრამდელ სახეს, ჯერ უცნობია. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, მას შემდეგ, რაც ვარძიაში ხანძარი გაჩნდა, დაიწყო ფიქრი იმის შესახებ, უნდა ინთებოდეს თუ არა საერთოდ ტაძარში სანთლები. ასევე საუბარია იმის შესახებ, უნდა გადაიხედოს თუ არა კონკორდატი, რომელიც სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ამ თვალსაზრისით ურთიერთობებს არეგულირებს. თუმცა ვიდრე ამ ყველაფერზე შეკითხვებს დავსვამდეთ, ქალბატონო ცირა, რადგან თქვენ ისტორიკოსი ბრძანდებით, უფრო ზოგადად რომ დაიწყოთ საუბარი იმით, თუ რისი განადგურების საფრთხე შეიქმნა 1 ნოემბერს ღამით, როდესაც გაჩნდა ხანძარი. რა მნიშვნელობის ისტორიული ძეგლია ვარძია და კონკრეტულად ის ტაძარი, რომელშიც სამწუხაროდ ხანძარი გაჩნდა? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. მე პირადად არ ვიცით, ჩემი მაყურებელი დაიჯეროს თუ არა და ძალიან დიდი შოკი მივიღე, როდესაც ეს ამბავი გავიგე. ჯერ მეგონა ფეისბუქზე შემოვიდა ეს ინფორმაცია, მეგონა ვიღაცა მიხუმრა მეთქი და ხუარი რაღაცა ბოროტი ხუმრობები და მართლა არ დავიჯერე. ნუ მე როცა სერიოზული გამომცემლობების და სერიოზული მედიის წარმომადგენლებმა გააშუქეს, უთუ რა თქმა უნდა მივხვდი, რომ ეს, რომელიც სიზმარი მეგონა, ცხადი ყოფილა, ძალიან განვიცადე. დღესაც ვერ გამოსულა მდგომარეობიდან, ამიტომ ეს არის ჩვენი დიდი მეფე თამარის ერთადერთი, თუ შეიძლება ასე თქვას, სრული პორტრეტი. გარდა იმისა, რა თქმა უნდა, არის ფრესკა, სულ 4 არის, ხო, თამარის სახე შემორჩენილი საქართველოში და ეს უნიკალური ძეგლი, რომელიც ასევე შემიძლია თქვა შეუფასებელია და მართლაფასი არ შეიძლება დავდეთ ისე, როგორცაც მსოფლიო ისეთი მნიშვნელობის ძეგლებს, როგორც იყო მაგათად მონალიზა და ასე შემდეგ. ჩვენთვის იყო ეს მონალიზა და ამ დროს არა აქვს მნიშვნელობა, ერის წარმომადგენელი იქნება თუ ბერის გაუფრთხილებლობით. ჩვენ ფაქტიურად მე არ ვიცი როგორ აღდგება, მართლა არა მაგამის იმედი. ერთ-ერთი უნიკალური საუნჯე. Мы фикрупом мусахлеობის მხრიდან იყო რეაქცია, რაღაცა ძალიან ისეთი
სამარისებული დუმილი იყო, კი იყო ერთი რეაქცია. რასელოდი რეაქცია უნდა ჰქონოდა? რეაქცია საზოგადოება, თუნდაც გამოსული იყო რაღაცა შეკრებები რაღაცა ქუჩაში, ახლა მე არ ვიცი მიტინგი მოეწყოთ, მაგრამ ძალიან სერიოზული რეაქცია. შეკრებები რისთვის, რა მოთხოვნით? რა თვალსაზრისით? იმ მოთხოვნით უნდა ყოფილიყო, რომ არ შეიძლება უნიკალური ფრესკები, სადაც არის დაწული, იქ ინთებოდეს ასე მასიურად სანთელი. ყველას უნდა დანთება. ჩვენ რაღაც ავადმყოფობა გვჭირს, რომ მაინც და მაინც იმ კედელთან, იმ ფრესკასთან, იმ ხატთან ახლოს უნდა მივიდეთ და დავანთოთ ეს სანთელი. ეს ჭვარტლი, ეს სითბო, მერე ისევ გაცივება, ეს ყველაფერი, ტემპერატურის ცვალებადობა იმ უნიკალურ ფრესკასთან ძალიან ცუდად მოქმედებს. თქვენ სოფლიოში ვერ ნახავთ ანალოგს, რომ ასეთ უნიკალურ ფრესკებთან ასე ახლოს კედელთან მიდგმული არ შეიძლება შესასვლელთან იდგეს. აი მეუფე თეოდორე, რომელიც სიუჟეტში ამბობს, რომ აი ამ ტაძარში სანთელი აუცილებლად უნდა ინთებოდეს და აინთება კიდეც, ის გადაჭრით ამბობს ამას და ტაძარში ზოგადად სანთლის ანთების აკრძალვაზე არც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში საუბრობენ. სწორედ ეს ის ჩვეულებრივი ტაძარი, ეს არის კულტურის სხვადასხვა, ეს არის ძეგლი, ეს არის უნიკალური ფრესკები. აქ უკვე ჩვენ ვერ განვიხილავთ იმ ჭრიში, რომ ეს არის მხოლოდ ტაძარი, სადაც უნდა ვილოცოთ. რა ვარძიაში ნებისმიერ გამოქვაბულთან და კედელთან შეიძლება სანთელი დაანთო და ილოცო. მაგრამ ჩვენ საქმე გვაქვს უნიკალურ შეუფასებელ ფრესკებთან. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ძეგლი სწორედ სალოცავის, ასე ვთქვათ, წიაღში აღმოჩნდნენ და აღმოჩნდა ამ არგუმენტით მეუფე გვიხსნის საკუთარ პოზიციას, რომ სწორედ ყოველთვის უნდა ინთებოდეს აქ სანთელი, მისი მოსაზრება ასეთი. რა თქმა უნდა, გეთახმებით, იქ სხვა პატარა, სხვა ეკლესიებიც არის ვარძის ტერიტორიაზე, მარტო ეგ არის. და მეორედ ვარძია არ იყო მარტო მონასტერი. ვარძი ეს არის საფორტიფიკაციო ნაგებობა, რომ ქალაქი, ციხე ქალაქი იყო მეფის რეზიდენცია და უამრავი დანიშნულება ჰქონდა მას და არ იყო მაინც და მაინც მარტო მონასტერი. და მე ვერ წარმომიდგენი ალბათ მაგ დარბაში, სადაც იგივე თამარის ბრძანებით მოიხატა, ხო, რომელიც მოხატა მხატვარმა გიორგიმ, რომლის სახელიც არის შემორჩენილი, იქ ასე იჭვარტლებოდა ის კედლები. ხა და დარწმუნებული ხარ თქვენ, რომ მაინც და მაინც მანდიტებოდა სანთლები? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ვარძის ტაძარში, ანუ იქ სადაც ასეთი უნიკალური კედლის მხატვრობა გვაქვს, საერთოდ არ უნდა ინთებოდეს სანთელი? არავის შემთხვევაში, მე როგორც მოქალაქე რიგითი, როგორც პატრიოტი ჩემი ქვეყნის, ჩემი ისტორიის, აბა როგორ შემოუნახოთ ისე ეს ჩვენი ფრესკები, რითი ვიამაყოთ, როგორი იყო თამარი, როგორი იყო გიორგი? ანთოთ ეს სანთლები ვახჭოლოთ და ვმუროთ კედლები. ხო შეიძლება გარეთ, მე ძალიან ბევრი ძეგლი მინახავს რუსეთში, სხვათაშორის უკრაინაშიც, მეზობელ ქვეყნებში მინახავს, ევროპაშიც, მაკედონიაში ვიყავი შარშან ნიკო წმინდა ნიკოლოზის სახლობს, უნიკალური ეკლესია დგას ძალიან ძველი მეცხრე საუკუნის და შიგნით ვერ დავანთეთ სანთლები. იქაც არის ფრესკები შემორჩენილი, გარეთ შესასვლელში იყო ეს პატარა. თუმცა იმ თვალსაზრისით, რომ ცოტა უფრო მეტად იქნეს დაცული ეს მოხატულობა, განიხილება ვერსია, რომ ტაძარში დაინთოს მხოლოდ თაფლის სანთელი და პარაფინის შემცველი სანთლებისთვის გამოიყოს რაღაცა გარკვეული სხვა ადგილი, სადაც უფრო მეტად მოძრაობს ჰაერი. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ეს მეუფემაც გააჟღერა ჩვენთან სიუჟეტში. ბოლი, ბოლია, ჭვარტლი, ჭვარტლია. კი, გეთახმებით, რომ პარაფინი არის ქიმიური, ხელოვნური და მართლაცა შინელებაა და შეიძლება ის თქვენ მასიუჯეტმა კარგად აჩვენა, რომ ეს ერთი და ორი თვის ამბავი არ არის და შეიძლება დროთა განმავლობაში და უბრალოდ იმან დააგვირგვინა იმ ხანძარმა მერე. მაგრამ სპეციალისტები აცხადებენ, რომ მანამდეც იყო კედლები გაჭვარტული. კანონიკას დავანებოთ, ეკლესიურ კანონიკას თავი, თუმცა მე უნდა მაჩვენოს ვინმე, რომ საწერია, რომ მაინც და მაინც 10 სანტიმეტრში იმ ფრესკასთან თუ იმ ხატთან უნდა დაინთოს სანთელი. სადმე წერია ასეთი რამე? დიახ, მაგრამ თუ აქ წირვალოცვა იქნება, ქალბატონო წირა, როგორ შესრულდება ლიტურგია სანთლის სანთების გარეშე, როგორ წარმოგიდგენია? თქვენ შეიძლება რომ წირვალოცვის დროს მე ვიცი, რომ ეს ბრევლი ხელში უჭირავთ რაღაცა სანთლები და იყოს იქ რაღაცა ჭურჭელი, რომელსაც ჩაიწოვოთ, რა უცილებელი ეხლა 100,000 სანთელი. მაგრამ უშუალოდ ლოცვის წირვის ლიტურგიის შესრულების დროს სასულიერო პირებს ხომ დასჭირდებათ ამ პროცესში სანთლის გამოყენება? მაშინ საკითხი დგება ასე, რომ საერთოდ ფუნქცია აღარ უნდა ჰქონდეს სალოცავის ფუნქცია ამ ისტორიულ ძეგლს? რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, ახლა მე ვერ ჩავერევი ეკლესიურ კანონიკაში, ცოტა თქვენი პოზიცია გვაინტერესებს, მაგრამ მაინც მე მგონია, რომ ესეთი ძეგლი ან რაღაცა დამცავი უნდა ჰქონდეს, ან მინა უნდა ჰქონდეს იმას აკრული. როგორ არის მსოფლიოში უნიკალური ფრესკები და უნიკალური ნახატები, როგორ არის შენახული? მე არ ვიცი, ხო, მაგალითად აღორძინების ხანის დიდი მხატვრების, მიკელანჯელოს, ლეონარდოს და რაფაელის, ტიციანის და ასე შემდეგ, რომელზე ტაძრები არის მოხატული, გაგიგონიათ მოდისმე, რომ გაიჭვარტლოს რომელიმე ან რა კათოლიკურ ეკლესიის სანთლებს არ ანთებენ?
როგორ არანთებენ. მაგრამ ну и гари етყობა ისეთ რაილად გამიზნული და ეს ძალიან კარგად არის ჩადებული ეს ფაქტორი ხალხის განზია და ეს უნდა გადარჩეს. ჩემთვის მაგალითად ბევრად მნიშვნელოვანია ის თამარის სახე და ის უნიკალური ძეგლები გადარჩენილი იყო ვიდრე დაუშვათ ერთი ღამის წირვის დროს 50000 ანთელი აინტოს ახლა. ძალიან დიდ ბოდიშს მოიხდი ასე რომ ვამბობ, მაგრამ წერვის ჩატარება ყველგან შეიძლება და იმ ფრესკებს ვეღარ აღადგენ და ვეღარ გაიმეორებ და მეორეთ ვერ მოუყვან ჩვენ გიორგი ზუგია დაგვიხატოს. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ სადაც ასეთი უნიკალური ფერწერა გვაქვს არ შეიძლება რომ საერთოდ ანუ კულტურის სამინისტროსთან ერთად შესაძლებელია მაინც და მაინც ეს მძიმე შედეგი უნდა მიგვეღო რომ ჩვენ როგორც იტყვიან ურემი რო გადაბრუნდება გზავერე გამოჩდებაო სხვაგანაც არის ყინჩუსია ბეტანია თითქოს თვითონ ცოტე ცხოველი თავის უნიკალური ფრესკებით. ალბათ რა საჭიროა რაღაცა დამცავ მექანიზმი ამოქმედეს ამისათვის. დიახ, აი თქვენ დაც სიტყვა დაცვას და დამცავ მექანიზმს ხშირად ახსენებთ. ეს საკითხი რეგულირდება კონკორდატით საქართველოს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის დადებული შეთანხმებით, ხელშეკრულებით, ეს კონსტიტუციური შეთანხმება, რომლის გადახედვაზეც ალაპარაკდნენ მოკლედ საზოგადოების წარმომადგენლები, რომ აი აქ კიდევ უფრო კარგად უნდა გაიმიჯნოს ის თუ რა ვალდებულება აქვს ეკლესიას კულტურული ძეგლის დაცვის თვალსაზრისით და რა ვალდებულება აქვს სახელმწიფოს. როგორ ფიქრობთ თქვენ, არის თუ არა მართლაც ეს დოკუმენტი გადასახედი და როგორ ფიქრობთ რა ცვლილება უნდა განიხილონ ამის შემდეგ ამ მიმართულებით? მოდით ჩვენ ერთი რამზე მოვილაპარაკოთ. მე არ ვიცი კონკურდაჩი რა წერია გარდა იმისა რომ გამიჯნურია უფლებები ეკლესიის კონკრეტულად ძეგლებზე მე არ ვიცი, მაგრამ მე ერთი რამე შეთანხმებით აუცილებელია ძალიან დიდ ბოდიშს მოვუსწრი და თუ იმე გაბრაზდება ძივი წყალი დალიოს. რა აუცილებელია ყველა უნიკალური ძეგლი გადაიქცეს სამონასტრო თუ მონასტერი იყო ერთ დროს შესაძლებელი ახალი შენობის აშენება, მაგრამ უშუალოდ იმ გამოქვაბულებში, უშუალოდ იმ შენობაში იყოს ეს სამონასტრო ცხოვრება ასეთი აქტიური, მაშინ ან ერთი უნდა იყოს ან მეორე, ან ტურისტი არ უნდა შეუშვა, ან მონასტერი უნდა იყოს მორიდებული. მე მაგალითად თუ გადავხედავთ ახლა გრიგოლ ხასტელის ცხოვრების უნიკალურ ნაწარმოებებს, გრიგოლ ხასტელი აშენებდა ეკლესია მონასტრებს ძალიან მოშორებით დასახლებებისაგან. მოდით რა ესე ვთქვა, ხო, ადამიანი უნიკალური ადამიანი, რომელიც საქართველოს სამონასტრო ცხოვრებას ჩაუყარა საფუძველი, ვთქვა, თქო, მანამდეც იყო მეხუთე მეოთხე საუკუნეებიდან, მაგრამ წესდება მთელი ეს კანონიკა, რაც იყო სამონასტრო ცხოვრებისათვის, გრიგოლ ხანძარმა ჩაუყარა საფუძველი, აშენა უნიკალური და როდესაც ერთი მომენტი გავიხსენოთ აფხაზეთში, როდესაც ჩავიდა თავისი მოწაფეების მოსაძებნად თეოდორე და ქრისტე ბორი გაიპარენ და უნდოდათ სხვა ძეგლების აშენება. მეფემს ხო აფხაზეთის მეფემ რომ ჩვენ საგუშენი ერთი მონასტერიო ეკლესიო და ვთქვა არაო აფხაზეთში მე ვერ ხედავ ისეთ ადგილს მომოპარებულ ხალხისგან შორს ყოფ. ხალხისგან შორს არის ნამდვილად ვარძია. არა, მაშინ არ უნდა იყოს ტურისტული. არა, აქ სხვა რაღაცაზე ალაპარაკი. იქ ძალიან დიდი ნაკადი მიდის ტურისტების. თუ ეკლესია აიღებს თავზე რომ იმ ვარძიას დაიცავს, რა თქმა უნდა, ტურისტიც არის ერთი საფრთხე, ხო? ყველა ტურისტი და კარგებიც არიან, ზუდებიც არიან. თუ ის იღებს თავზე, რომ დაიცვას ეს კომპლექსი, იმიტომ რომ იმ ტურისტმა შეიძლება რაღაცა გაჩაიდინოს ან დაფხაჭნოს რაღაცა. არც ვინ უნდა იყოს პასუხისმგებლობა, კონკურსს უბრუნდები მე. ა თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ რამდენად კარგად ვიცავთ მოკლედ თუნდაც იგივე ვარძიის მაგალითზე ისეთი მნიშვნელობის კულტურულ ძეგლებს, როგორიც არის ამ შემთხვევაში ვარძია და ფიქრობთ? არა, მარტო ვარძია, იცით, არ შეიძლება ამ ძეგლების გათანაბედროება, ყოფითად გადაკეთება რაღაცებს. ეს არაფერი, რამდენიმე ძეგლი გვაქვს შემორჩენილი, ხო, იქ რაღაცა ხუხულა არის მიდგმული, იქ რაღაცა კარები არის გამოჭრილი, არ არაფერი არ შეიძლება. როგორ წარმოგიდგენიათ ამ საკითხის დარეგულირება ქალბატონებს? ვინ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა? ეს უფრო სახელმწიფოს ზურგზია ეს პასუხისმგებლობა. ის არსებობს კულტურის სამინისტრო, არსებობს ძეგლთა დაცვის, რა ვიცი, რა ქვია, დეპარტამენტი. არსებობს ადამიანების აგენტო. გაიმიჯნოს ბოლოსა ბოლოს ვირუსს უნდა ეკუთვნოდეს, ვინ უნდა დაიცვას? კი ბატონო, თანახმოვარ, დაიცვას ეკლესია, მაგრამ იქ უნდა შეიქმნას შესაბამისი კლიმატი, სადაც ეს უნიკალური ფრესკებია. როცა იქ არაფერი არ არის, მხოლოდ ქვის კედლებია და
გასაგებია ახლა იქ ის არაფერს არ უშლის, თუმცა ის კვაც კი შეიძლება დაზიანდეს ოლესკაც. მაგრამ როცა აქ ფერებზეა ლაპარაკი, ფერწერაზეა ლაპარაკის უნიკალურ ფერწერაზე და არანაკლები, ჩვენ ახლა წეღან ვახსენე რაფაელ და ტიციანი, სამი საუკუნის მერე შეიქმნა და მე-12 საუკუნის ძეგლი გაქვს შენ და ამასაც ვერ დაიცავ 21 საუკუნეში. რა ქვია, კოსმოსისა და ტექნოლოგიების ხანაში ეს არის ასაცილო და მაშინ დაიმიჩნოს. ფაშია პრობლემა ხალ ბატონო ცირა, რატო ვერ ვიცავ სათანადოდ ასეთი იმიტომ რომ ის უნიკალური ძეგლი უნდა დაიცვას ნამდვილმა მცველმა, ვინც იცის მისი ღირებულება. მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, ეკლესიამაც იცის, ის ტაძარია, ის უყურებს როგორც ტაძარი. ხომ ვინც მოწმობს? ერთხელ ამაზე აქვს ეკლესია ძალიან კონკრეტული პოზიცია, რომ აი ეს იგივეა, როგორც მეუფე აცხადებს სამხრეთის კარიბჭესთან, რომ დავშოთ დედა მიაბარო უპატრონთა თავშესაფარში იმ ლოგიკით, რომ მას იქ უფრო უკეთ მიხედავენ. ის აცხადებს, რომ თავად არიან მზად იმისთვის, რომ ყველა პირობა, რაც კი იქნება ძეგლის დასაცავად საჭირო, ყველა პირობა დაიცვან და ყველანაირი ტიპის მოლაპარაკებას ეწავიდნენ სახელმწიფოსთან. მაშინ სად არის პრობლემა, როგორ ფიქრობთ თქვენ? თუმცა კულტურის სამინისტრო რაში ფიქრობენ, რომ ეკლესიას იმ თვალსაზრისით, რომ მოკლედ დაევალა კონკორდატით ამ ძეგლებზე ასევე სახელმწიფოსთან ერთად თანაბრად მოკლედ პასუხისმგებლობის აღება გარკვეულწილად დიდი ტვირთი აქიდეს. აი, დიდი ტვირთი აქიდეს კი ბატონო, მაგრამ შეიძლება რეკომენდაციები დაითვალისწინოს იგივე ეკლესიამ იმ კულტურის სამინისტროს დავანებო თავი რა რესტავრატორ სპეციალისტებს ვამ. საქართველოსში ძალიან კარგი სპეციალისტები ყავს, თუნდაც მოიწვიონ ექსპერტები საზღვარგარეთიდან, ვინც ასეთ ფრესკების მარტო საქართველოს ყურაკაზე ძეგლები გაქვს. გაითვალისწინონ მაშინ ექსპერტები მოწეულიყავთ, თუმცა სამწუხაროდ ეს ახლა კი არ ვამბობ, მანამდე უნდა დასმულიყო ეს საკითხი, იმიტომ რომ ხედავთ ვარძიაში რა მოხდა, მაგრამ სხვა ძეგლებიც ხო გვაქვს. ხომარესი უნიკალური ფრესკები. რიდი ვიწონებთ თავს UNESCO-მ? აღიარა ეს, აღიარა ის, ვიწონებთ თავს Facebook-ზე ვაზიარებთ, ვტრაბახობთ, ასე თუ ვანადგურეთ სანთლების სტანდები და გაჭვარტვით ეს ძეგლები, რა გადაგვჭება UNESCO რაღაც აღიარებს მერე. ძალიან ბევრი ძეგლი იქნება ასეთ საშრობის წინაშე. ამიტომ ფიქრობ, რომ მართლა დაждდეს ეს ორივე მხარე და მოილაპარაკოს ჩართონ სერიოზული ექსპერტები, როგორ შეიძლება იქნას დაცული. კი ბატონო, უნდა დაინტოს ეს სანტელი, ტელეგრამი უნდა ილოს, უნდა გასაგები ხა მე ამას, ეს რა ჩემი საქმეა, მაგრამ რაღაცა იყოს დამცავი, რომ იმ სანტლის ალმა თუ ჯვარტლმა მაინც ბოლია სანტეს აქ ბოლი, ხო? რაღაცა პარაფინია თუ ის ნაკლებია, რა თქმა უნდა, თაფლის არის ნატურალური, ნატურალური ბოლით არ შეიძლება გაიჭვარტოს ფრესკა, რა თქმა უნდა. ასევე ხანძრის შემდეგ წამოვიდა საუბარი იმაზე, რომ ეს ტაძარი და კონკრეტულად ეს ფერწერა და მხატვრობა მანამდე საჭიროებდა კონსერვაციას. თქვენ ისტორიკოსი ძალიან კარგად იცით თქვენ ვარძიის მდგომარეობა, მისი მნიშვნელობა. თქვენ როგორ ფიქრობთ, მანამდეც იყო ჩასატარებელი აქ იგივე ასე გარკვეული გაწმენდითი სამუშაოები და კონსერვაცია? რა თქმა უნდა, კონსერვაცია ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა, რომ მან მონასტერი იქნებოდა თუ არ იქნებოდა. ამ შემთხვევაში საფრთხე ტურისტიც არის. დავალებოთ თავი, სანამ მონასტერი შევიდო და მანამდე. ყველა შედიოდა, მე სამინთია ეგ სანთელი. შეიძლება ახალგაზრდა ვიყავი და ვერ ხვდებოდი, რომ ეს ყველაფერი ვნებს. ის კი არა და არის ისეთი ძეგლები, სადაც საერთოდ იმის ფოტოაპარატით გადაღებაც კი მოქმედებს ის. ხო, რა ქვია, იმ სანთებელა რო აქვს, ხო, თვითონ ფოტოაპარატს იგრძალებოდა. და ეს ძალიან ბევრ ქვეყანაში არის აპრობირებული. მანამდე კონსერვაცია არ კინახავ თქვენ ეკლესიებში, ხო, მინა არის ჩასმული ხოლმე იმ ადგილზე, ეს თხელი ორგმინა თუ სპეციალური მინა, რომ ის ფრესკა იყოს დაცული. რატო არის ეს? მე ევროპაში მეორე მიმოგზაურია, თუნდაც სხვა ქვეყნებში და იქ არის ხომ ეკლესიებში, სადაც არის ფრესკის ნაწილი შემორჩენილი, დაცული არის ეს ადგილი. ესე შეიძლება გაკეთებულიყო, მე არ ვიცი ეს რა პრინციპით კეთდება, ამას სპეციალისტები ისაუბრებენ, იქ ძალიან დიდი ფართობია, რა თქმა უნდა, მთლიანად მოხატულია ეს უამრავი ფრესკებია იქ, არა მარტო თამარი გიორგი და იქ თვითონ სხვადასხვა ისტორიული პიროვნებები, ასევე არის იქ ანგელოზების და წმინდანების სახეები, ეს ყველა უნიკალურია, რა თქმა უნდა. კი ბატონო, მეუფე აცხადებს, რომ ამის შემდეგ, რადგან ვარძია როგორც მუზეუმიც და ვარძია როგორც მონასტერიც ორივე ერთად ფუნქციონირებს და ამის შემდეგ მუზეუმსა და მონასტერს შორის გარკვეული მემორანდუმის გაფორმება საჭირო. თქვენ ის ისტორიკოსი ხართ, რომელსაც მუზეუმში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოხდეს ამ უფლება მოვალეობების გამიჯვნა
მუზეუმსა და მონასტერს შორის. აი რა შეთავაზება გექნებოდათ თქვენ, როგორც ასე ვთქვათ, გამოცდილ მუზეუმის მეკითხავს. Ну, მონასტერს ხა თავისი საქმე აქვს და ის ადამიანების სულიერ გადარჩენაზე ვფიქრობს და ეს სხვა სისტემა, სხვა დატვირთვა აქვს, რა თქმა უნდა. მართი გადაკვეთის გზები არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადაიკვეთოს, მათი არც საქმიანობა, არც რაიმე ისეთი ვერც გადაიკვეთება ის აეროა და ისასულიერო გასაგებია, უნდა გაიმიჯნოს, რა თქმა უნდა, მათი უფლებამოსილებები და პასუხისგებლობები აუცილებლად, იმიტომ რომ თუ ის აღრევა მოხდა, უნდა უშოთ იქ ტურისტული სადღაც ეს ბიზნესიც არის, ხო? არა მარტო ჩვეულებრივი ის არის, ეს მნახველები. რა თქმა უნდა, იმ ჭრილში ბიზნესია, თავისთავად შემოსავალია, ხო? ამიტომ ეს ძალიან მკაცრად უნდა გაიმიზნოს და მე არ ვიცი რა კონკურენტის ცვლილებას რა მოხდება, მაგრამ ჩვენ ეხლა ეს გვაქვს თავში საცემი, როგორ გადავარჩინოთ ეს ფრესკები? ეს არის სწორედ ყველაზე დიდი უბედურება ჩვენი. პირველი ეტაპისთვის გადაუდებელ სამუშაოებს ატარებენ, რომელიც ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება, აქათამდე რესტავრატორი მუშაობს, თუმცა როგორც ნიკოლოზ ვაჩაიშვილი აცხადებს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი, ამის შემდეგ სამწლიანი პროგრამა გაიწერება ძეგლის კონსერვაციისათვის. თქვენ რა молодინი გაქვთ, ანუ საბოლოოდ რა დაგურჩება, რომლის ასე ვთქვათ შენარჩუნებაზეც უნდა ვიფიქროთ აი ამ ხანძრის შემდეგ? რა არიცით, მე აგონია რომ ახლა 21 საუკუნეში და ამ ტექნოლოგიების პროცესში რაიმე დარჩეს ისეთი, რომ რაღაცა ზდონით ვერ აღადგინო. მე მაინც იმედი მაქვს, რომ აღადგინა. თქო უნდა ძალიან კარგი იყო პირვანდელი სახით, არაჩვეულებრივი პერები, რა ვიცი, ხო საოცარი ის იყო თვითონ ფერწერა. მაგრამ აი კონსერვაციას როგორ მოახდენენ, ეგ არის საინტერესო. ჩემი პროექტი როგორ შედგება ამას? როგორ შედგება, ხო, ერთ-ერთი ძვირადღირებული პროექტია ეგ, იმიტომ რომ ამ ფრესკების კონსერვაციას ძალიან დიდი თანხები დაჭირდება და ძალიან სერიოზული სპეციალისტები, რომელიც შეიძლება საქართველოში წამყავდეს ჩვენ სამწუხაროდ. და თავისთავად ცხადია, ეს ფაქტიურად სახელმწიფო უნდა იყოს თავისი პარალელისთვის ყველა ასეთი ძეგლი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უმჯობესი იქნება თუ ამის შემდეგ მეტ პასუხისმგებლობას აიღებს სახელმწიფო მსგავსი ტიპის ძეგლებზე? ყოველთვის გადაბარება, ძალიან დიდ ბოდიშს მოვიხდი კიდევ ერთხელ, რომ არა მგონი ამ პირობაზე ეკლესია წამოვიდეს. რატომ არ უნდა წამოვიდეს? ეს თქვენ რა გონიათ რა, ეს ფრესკები თვითონაც ეს ვარძია, იგივე ყინცვის, იგივე ბეთანია რა, მარტო ეკლესიის არის და ჩვენი არ არის? ეს მთელი ქართული ხალხის ღირებულება, ქართული ხალხის სიმდიდრეა. როგორ შეიძლება ერთი რაღაცა ჯგუფი დაეპატრონოს ან მეორე, ან მარტო სახელმწიფო? იმისიც არის, სახელმწიფოს არის და ხალხის არის. ეს ჩვენი სიმდიდრეა, ჩვენი პირადი ჩვენი სიმდიდრეა და მერე იბატონო თუ მე მოვლის მერცხა ხელი მომართო, ძალიან კარგია თუ მოვლის, მაგრამ ხედავთ ჩვენ, ხედავთ ჩვენ ძალიან. ეს ყველაფერი გადაცემულია მართლმადებლური ეკლესიის ასე ვთქვათ მფლობელობაში და ეს დიდი რისკიც არის. ეკლესია კი არაფერში უაშია. დავანებოთ თავი ეკლესიას. ეკლესია თავისი ფუნქციით, ეს არის იდეოლოგია, დათვირთვა, ჩვენი არსი და ყოფა, მაგრამ იმად ეკლესიის ადამიანები არიან, ჩვეულებრივი ვიღაცამ გაუფრთხილებლად რაღაცა ჩაიდინა. როგორია კანონი ერთნაირად არ უნდა იყოს? გინდა სასულიერო პირის თუ საერო პირის ხარ? იმიტომ თქვი მე, ამას ტურისტი სასულიერო პირი არ ისჯება? და არ არის ეგ მე ეს ორი. ტურისტი გააფუჭებდა ამას თუ ჩვეულებრივი სასულიერო პირის დაუდევრობა სპეციალურად მე რასაო? რა თქმა უნდა, ამაზე ლაპარაკი არ არის, შეიძლება იმ ტურისტს გაუფრთხილებლობით მოვიდეს და არა სპეციალურად. რა მნიშვნელობა აქვს დაუდევრობისათვის? პასუხი არავინ არ უნდა აკოს. დაუდევრობით შეიძლება ადამიანი დაიღუპოს, მაშინ ამათ ხო აგებინებენ პასუხს? მაინც ამას ვინმე უნდა მომოკვდა ეს? ეხლა მოკლედ თქვენ ფიქრობთ, რომ არა მხოლოდ კონკორდატში, არამედ აუცილებლად სახელმწიფო კანონებშიც რა თქმა უნდა გარკვეული ცვლილებებია? აუცილებელია, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი წინაპრების მიერ დღემდე შემოტანილი ძეგლი, მოღწეული, შენახული, გადაურჩა არაბებს, მონღოლებს, თურქებს, რა ვიცი, ვის არ გადაურჩა და ერთი გაუფრთხილებლობით უცბად ისპობა ყველაფერი. მე მიხაროდა რომ შევდი, ვიცოდი თამარ მეფე როგორ გამოიყურებოდა და ჩემ შვილიშვილები წამოყვანია და მიჩვენებია რომ აი ეს იყო თამარ მეფე და ნახეთ როგორი იყო თამარი, ასევე ბავშვები მიდიან. როგორა ეს აღზრდელო დატვირთვაც აქვს იმას, ხო? ყველა ადამიანმა დიდმა თუ პატარამ თავის ისტორია უნდა იცოდეს. ხა ჩავკეტოთ არავის კი ბატონო, ისევ ჩაკეტვა ჯობდა.
ჩვენში რომ ვთქვათ, ეხლა მე არ უნდა ვამბობდე ამას, მაგრამ ვარძია მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლია. ის ჩაკეტვაჯობდა კიდევ, რომ იქნება ასე არ განადგურებულიყო, ვიდრე დაუშვათ დღეს რა სიტუაციას მივიღე. მე ძალიან გამიკვირდა, კიდევ ვიმეორებ დასაწყისში რომ ვთქვი, რომ რატომღაც ძალიან დიდი აღშფოთება და წუხილი ჩვენი საზოგადო, ან გადაგვარებულია ეს ჩვენი ხალხი, ან კიდე არანაღლებთ, ან კიდე არ ჯერათ, თუ რამხელა ტრაგედია არის. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო იწურება და მინდა გკითხოთ თქვენ როგორ ფიქრობთ აი ამ წრილში, რომ ტაძარში, ამ ტაძარს კონკრეტულად ვარძიაში აღარ ჰქონდეს იგივე ფუნქცია, ანუ სალოცავის ფუნქცია, მოდით ასე ვთქვათ. როგორ ფიქრობთ ამ მიმართულებით, რამდენად წავა ამ საკითხების განხილვა, თუ ფიქრობთ რომ სახელმწიფო იმ თავით თავს აარიდებს, რომ თუნდაც იმსჯელონ ამ თემაზე, აი როგორ ვიპასუხოთ და ის მაშინ კიდე ვამბობ, ან იმ კედლებს რაღაცა დამცავი უნდა გაუკეთდეს, თუნდაც არ ვიცი მე ვერ გეტყვით რა არვა სპეციალისტი ამინა თუ რაც არის, ფრესკა არ გაბუჭდეს ხა იმ თითო შენობას რა ზურზავს ახლა სანთელი, ან ეს უნდა გააკეთონ, ან ნუ თუ არ შეიძლება ახლა იყოს მხოლოდ როგორ თქვა, იმიტომ რომ იმ წირვაზე ხალხი ჩედის, ხო, ძალიან დიდი რაოდენობა, და ან მარტო კონკრეტულად სასულიერო პირებმა ჩაატარონ ხოლმე ეს წირვა, ხო, მცირე რიცხოვანია, დაუშვათ იქ ამდენი ბერი იქნება 10-15 თუ 20 შესაძლებელია, ხა მე ვერ ვთქვი რომ ტაძარი როგორ უნდა გაუქვეყნო ტაძარს, ან რაღაცა უნდა მოიფიქროთ. ანუ მოგოთ ფიქრობთ რომ კონსერვაციას რომ დაიწყება განსაკუთრებული და ეხლა ჩვენ საფიქრებელი გვაქვს, ჩვენა მე რაშუაში ვარ, მაგრამ მაინც მე როგორც ერთი რიგითი მოქალაქე ფიქრობთ რომ ვერ ვიძეგლი არ ჩვენი ასე დასაცავი. და ის სანთელი და ის ჭვარტლი ძალიან ბევრ ამის აფუჭებს და შესაძლებელია სადაც არის უნიკალური ფრესკები, ყველა ეკლესიაში ყარ არის უნიკალური ფრესკები, ხო? არ არის შემორჩენილი, ზოგი ახალი არის დაუშვათ. და ის შეიძლება იმ საღებავებს არც არაფერი დააკლდეს. ქიმიური რაც არის, ის ხო ქიმიური არ არის, რითიც შეიქმნა, ის ხო ბუნებრივი საღებავებია, გესმით? შეიძლება ქიმიურს რაფერი დააკლოს, მაგრამ ის ბუნებრივი საღებავია და იმიტომ ფისტება ეს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომ გაგვიზიარებთ თქვენი პოზიცია და მოსაზრება. თემა რა თქმა უნდა საკმაოდ სამწუხაროა, ეროვნულ ტრაგედიასაც კი ადარებენ ვარძიაში გაჩენილ ხანძარს. როგორც მოვისმინეთ, ქალბატონიცირა განიხილავს იმ ვერსიას, რომ ვარძიის ტაძარში ამის შემდეგ სანთელი საერთოდ აღარ დაინთოს, თუმცა სახელმწიფოს სტრუქტურებსა და საპატრიარქოში ასე არ ფიქრობენ და ფიქრობენ, რომ დაიწყება მსჯელობა იმის შესახებ, თუ სად შეიძლება პარაფინის შემცველი სანთლების ანთება. ტაძარში კი ფიქრობენ, რომ ამის შემდეგ მხოლოდ თაფლის სანთლებს გამოიყენებენ წირვალოცვის დროს და მეუფეც აცხადებდა, რომ აქამდეც ეს ასე იყო. როგორ დასრულდება ტაძარში სარესტავრაციო სამუშაოები, საბოლოოდ რა დარჩება ხანძრის შემდეგ ვარძიაში, ეს სამუშაოების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის. Thank you.